Ატარდა ფარული კენჭის ხრა, ერთი საბჭოს საქართველოში არ იმყოფება სამწუხაროდ ვერ მიიღო, ის ალბათ ელექტრონულად მოგვიანებით გამოაგზავნის თავის მოსაზრებას. Თუმცა ამის მიუხედავად მაინც დღეს არჩეული ვერ იქნება, იმიტომ რომ ხმები გაიყო შემდეგნაირად: ემზარ გოგუაძე მიიღო 5 ხმა, ნატალია დვალმაც მიიღო 5 ხმა და ორმა მეორემ შეიკავა თავი. Შესაბამისად, ბატონ ბაკურ სულაკაურის ხმა, რა თქმა უნდა, ოქმში აისახება მოგვიანებით. Იმ შემთხვევაში, თუ არჩევნები ვერ ჩატარდა, ამაზე კანონი რაიმე სანქციას არ ითვალისწინებს. ჩაიარა კენჭის ხმა საკმაოდ ნორმალურად მშვიდად, რეზულტატები თქვენ უკვე იცით. Ეხა უკვე მოიფიქრებ საბჭო, როგორი იქნება შემდეგი ნაბიჯები. Ეხა ორი კანდიდატი, ორ კანდიდატს შორის ესეთი არჩევანი მოხდა, ამიტომ ჯობია, რომ რაღაც ვადები ჩვენ ჯერ გვაქვს და ჯობია, რომ ყველაფერი მოხდეს უფრო ნორმალურ, შვიდ ისეთ გარემოში საკმაოდ დაფიქრებულად და კარგად.